ეს გრიგოლ ხანძთელის სახელობის ფოთოლეთის მამათა მონასტერია. ბორჯომიდან 5-6 კილომეტრში მდებარეობს. არქეოლოგებმა ძეგლის საფუძვლიანი შესწავლის შემდეგ დაადგინეს, რომ ფოთლოვანი ტყის სიღრმეში გაშენებული სამონასტრო კომპლექსი გრიგოლ ხანძთელის მოწაფეების თეოდორესა და ქრისტეფორეს მიერ 19 საუკუნეში აიგო. მას შემდეგ საუკუნეები გავიდა და დროის მსვლელობასთან ერთად ტაძარიც განადგურდა. აქ იყო ნანგრევები და როგორც ჩვენ გვიამბეს დაახლოებით 300-400 შეიძლება 500 წელიწადი აქ არ ყოფილა წირვა ლოცვა ნანგრევები რომელიც ჩვენ გველოდებოდნენ ელოდებოდნენ ამ დიდებული ტაძრის ქვები ნაოცი ქვები გველოდებოდნენ ჩვენ უფალმა მოგვანიჭა ეს განსაკუთრებული შესაძლებლობა და მე ვიტყოდი უფლება რომ აღვადგინეთ ეს ტაძარი მთის წვერზე არსებული დანგრეული ეკლესიის მხოლოდ რამდენიმე ფრაგმენტული კედელი იყო შემორჩენილი ტაძრის დიდი ნაწილი კი მიწით იყო დაფარული ეკლესიის რესტავრაცია არც ისე ადვილი აღმოჩნდა. სამუშაოებს საავტომობილო გზის არარსებობა ართულებდა. არქეოლოგებმა ბევრი იშრომეს იმისათვის, რომ ტაძრის პირვანდელი სახე დაედგინათ. მონასტრის აღდგენითი სამუშაოები თითქმის 2 წელი მიმდინარეობდა. შუა კედლები დარჩენილი, ოდნა ამოსული, წინა შესასვლელი იყო დარჩენილი და უკანა საკურთხეველი. Ну и საკურთხევლის ფაქტურა თითქმის მოინგრა. სადღაც 1 მეტრ ნახევრამდე დარჩა, იმიტომ რომ ისეთი ის იყო გამო 11 საუკუნის განმავლობაში ახლა წვიმა თოვლიდა ეს ყაფუჩებს ყველაფერს. და ყველაზე ცუდი ის იყო რომ ფაქტურად არც ერთი ქვა იქ რაც მოხსენით არ გამოგვადგა. იმიტომ უკვე იშლებოდა. მართლაც რომ სრულებით აღსავსე იყო ეს შენებლობა თვითონ პროექტიც. იმიტომ რომ საერთოდ მისასვლელი ბილიკის არ იყო აქ ამოსასვლელი უბრალოდ ადამიანს ვერ ამოდიოდა მოელოცა გრიგოლ ხანძთელის სახელობის მამათა მონასტრის მშენებლობისას სასულიერო პირები და მშენებლები უცნაური ფაქტის მომსწრე გახდნენ ტაძრის ეზოში ასობით ადამიანის ძვალი აღმოჩნდა მათი დათვლა შეუძლებელია უმჯობესია თავად ნახოთ მონასტერს და ის თავის ქალები რომლებიც დღეს უკვე აქ სპეციალურ საძვალეშია მოთავსებული ძლები საფლავებშიც კი არ იყო ჩასვენებული. მონასტრის ტერიტორიაზე ტაძარსა და ტყეს შორის მდებარე ფერდობზე მიმოფანტულ თავისქალებს მიწის მცირე ფენაფარავდა. როგორც ბერები ამბობენ, მტრისგან თავის დასაცავად სოფლის მოსახლეობამ თავი ძნელად მისასვლელ ტყის სიღრმეში გაშენებულ მონასტერს შეაფარა, თუმცა იქაც მიაგნეს და ერთიანად ჩახოცეს. მათ საფლავები არ ღირსებიათ, დროის მსვლელობამ კი ცხედრებს მიწა მიაყარა. ხანძთელების მოწაფეებმა გამოყვეს ამ ქვით, ამ ფილით ცალკე ადგილი, სადაც მიწას მიაბარეს, დასვენებული იყო მხოლოდ ერთადერთი ადამიანი, ერთი ადამიანი, რომლის თავის ქალაც ჩვენ როგორც აღნიშნა შევნიშნეთ, ყველაზე ძველია. შეიძლება ითქვას, რომ ეს ჩვენი ვარაუდით არის ერთ-ერთი პირველი წინამძღვარი ამ ტაძრის. I am quasi იყო ამოტუფრული მხოლოდ ორი ბერის სახელი ბერი შალვა და ბერი თორნიკე მეტყველებს რომ ეს არის უძველესი ქართული სახელები ყველა ეს სასულიერო პირი ვინც მიაბარეს ამ წმინდა მიწას არცერთს არ ქონდა ჩატანებული საფლავში განსაკუთრებული რამე ძვირფასი ნივთი ჩვენი წინაპრები ამ ადამიანებს ამ მამებს როგორც უბრალო ბერი როგორც თავდაბალი ადამიანები ისე მიაბარებდნენ მიწას და ეს სამარხი არის ზუსტად ამისი ნიშანი და მაგალითი
ტაძარს თიხის ფერადი მოზაიკური იატაკი ჰქონდა. სამონასტრო კომპლექსის რესტავრაციის დროს აღმოსავლეთ ნაწილში ბერების სამარხი აღმოაჩინეს. ორი სასულიერო პირის თავის ქალა ისრებით იყო დაზიანებული. სავარაუდოდ ისინი მოწამეობრივი სიკვდილით გარდაიცვალნენ. ტაძარშივე მცირე ზომის წმინდა სერაფიმ საროველის სახელობის ეკლესია. ზამთარში, როდესაც ძალიან ცივა, ბერები წირვალოცვას სწორედ ამ ეკვდერში აღავლენენ. Ერსი მამა მოღვაწეობდა, რომლის დასტურია სწორედ საძვალე, უნიკალური საძვალე და ათეულობით აღმოჩენილი ადამიანის ნეშტი, რომელთა სახელებიც მაგივრად ჩვენთვის დღემდე უცნობია. ყოველივე ეს მიუთითებს იმაზე, რომ აქ მძლავრი, სულიერი სამოღვაწეო კერა იყო და არ იყო ეს უმნიშვნელო ადგილი. გრიგოლ ხანძთელის სახელობის ტაძრის ერთ-ერთ კედელზე დღემდეა შემორჩენილი ხანძთელების გერბი. როდესაც ჩვენ აღვადგინეთ ეს ტაძარი, ალბათ სიმბოლურია, რომ აღდგა ის ხუროთმოძღვრული ნიშანი, რომელიც იყო დამახასიათებელი ხანძთელებისათვის. ტაო კლარჯეთში, როდესაც ხანძთელები აშენებდნენ ეკლესია მონასტრებს, აუცილებლად აღმოსავლეთის მხარეს გარე ფასადზე ამაგრებდნენ ამ განსაკუთრებულ ნიშანს. ეს ნიშანი, რომელიც ადასტურებს, რომ ეს არის ბეჭედი ხანძთელების და გვწამს, როგორც აღდგა ეს ტაძარი, როგორც აღდგა ეს შესანიშნავი უძველესი ქართული ნიშანი, ასე ჭეშმარიტად აღდგება ჩვენი საქართველო. დღეში გაშენებულმა ტაძარმა უკვე ახალი სიცოცხლე შეიძინა. ფოთოლეთის მონასტერში მოხვედრა სოფელ ახალდაბიდან შეიძლება. რთული რელიეფის გამო 6 კილომეტრიანი მონაკვეთის გავლას მაღალი გამავლობის ავტომანქანით 9.5 საათი სჭირდება. მონასტერში რვაბერი და რამდენიმე მორჩილი ცხოვრობს. პირველად ვარ ამ დიდებულ ალაგასზე და მართლაც მოხიბლული და გაოცებული ვარ, თუ რა სიმდიდრის, რა განძის, როგორი დიდებული სულიერი და კულტურული საუნჯის მფლობელები ვარ ჩვენ ქართველები, რა დაგვიტოვეთ ჩვენმა წინაპრებმა და სწორედ დღევანდელი თაობის ჩვენი ეკლესიის მთლიანად ერის მოვალეობა, სულიერი მოვალეობა, რომ ჩვენ უპატრონოთ და აღვადგინოთ ის, რაც დროთა სიავემ ნანგრევებად აქცია. ეს ის ეპოქაა, როდესაც საქართველოში ახალი დიდი სამონასტრო და სულიერი აღორძინება დაიწყო ღირსიმამის გრიგოლ ხანძთელის თაოსნობითა და მოღვაწეობით. სწორედ ღირსიმამა გრიგოლი ბრძანდებოდა ამ ადგილას გადმოცემით და მისმა მოწაფეებმა, თეოდორემ და ქრისტეფორემ, აღადგინეს და დააფუძნეს უბრალოდ აი ეს მონასტერი. ბორჯომისა და ბაკურიანის ეპარქიის ძველ სამონასტრო კერებზე ტრადიციული ბერმონასნური ცხოვრების წესის განახლება, საუკუნეთა განმავლობაში მივიწყებული ქრისტიანული ხელოვნებისა და ხელსაქმის სასულიერო განათლების ტრადიციის აღდგენა მიმდინარეობს. წლების განმავლობაში გამოკეტილ ეკლესია მონასტრებში დღეისათვის კვლავ აღესრულება ღვთისმსახურება, მრევლის საეკლესიო წიაღს უბრუნდება. ტაძარი, სადაც ახლა მივდივართ, გრიგოლ ხანძთელის მოწაფეებმა ააგეს. მეცხრე საუკუნის სამონასტრო კომპლექსი საკმაოდ რთულ მდგომარეობაშია, თუმცა სამანქანო გზის არარსებობის გამო ეკლესიის აღდგენა ვერ ხერხდება. კვირიკეთმინდა სამონასტრო კომპლექსი შველას ითხოვს. ბორჯომის ხეობაში არსებული კიდევ ერთი ხუროთმოძღვრული ძეგლი, რომელიც ასევე გრიგოლ ხანძთელის პერიოდში ააგებული, დღემდე პირვანდელი სახითაა შემორჩენილი. მეცნიერებს ვსეგონათ, რომ კვირიკეთმინდა იყო ლიკანში ან ქვაბისხევში, ან მწვანე მონასტერში. მაგრამ თუ მეხსიერება არ უღალატოს, 80-იან წლებში დადგინდა, რომ კვირიკეთმინდა სწორედ ეს არის ეს ადგილი. აგე ფრესკებს ხედავთ თქვენ, ეს არის სავარაუდოდ მე-11 საუკუნის ფრესკები. ზედა წვიმს და ათოვს. კიდევ ერთხელ გამოვთქვამთ ჩვენ რწმენას, ჩვენ იმედს, როგორც ტაო კლარჯეთი, როგორც გრიგოლ ხანძთელი იყო დიდი მამა, იყო გამაერთიანებელი საქართველოსი, ასევე გაერთიანებს უფალი მომავალში საქართველოს. წმინდა გრიგოლ ხანძთელი იყოს თქვენი მფარველი და სრულიად საქართველოსი.